ვინ მოკლა რომან დუმბაძე მოკლული გენერლის მეგობრები ძველ ხელისუფლებას ადებენ ხელს და პრეზიდენტისა და აჭარის კუდის უფროსის დაკითხვას ითხოვენ. მრავალწლიანი პაუზის შემდეგ დუმილს არღვევენ დუმბაძის ოჯახის წევრებიც. ბათუმის 25 ბრიგადის ყოფილი მეთაურის ძმა მეცხრე არხს დღეს ექსკლუზიური ინტერვიუ მისცა. ბეჟან დუმბაძე მკვლელობის დამკვეთის დადგენას მოითხოვს და უახლოეს დღეებში პროკურატურაში განცხადების შეტანას გეგმავს. სამშობლოს ღალატში დადანაშაულებული და ომის შემდეგ ქართველ ტყვეებში გაცვლილი დუმბაძე 2008 წლიდან რუსეთში ცხოვრობდა. ყოფილი გენერალი მოსკოვში 2012 წლის 20 მაისს მოკლეს. სამართალდამცავებმა კი დანაშაულში ეჭვმიტანილებად 3 ქართველი სცნეს. რომან დუმბაძის ოჯახისა და მეგობრების მოთხოვნა. ნახეთ 9 საათზე. ნათია როყვას რეპორტაჟი. დაკავებული 3 ქართველიდან მათი მიზანი არ იყო, ვიღაცა მიცა დაკვეთა, რომ მოეკლოთ რომანი. ბიზნეს ნამდვილად არ ვიცით, გამოძიებინანაც არ ჩანს. და ალბათ იმედი მაქვს ახალი პროგრამა, თუ რამე საქართველოს კვალი იკვეთება, ალბათ გამოკვეთს და ვეტყვის სიმართლე თუ რა მოხდა. კონსტიტუციური საკითხების დეპარტამენტის ხელმძღვანელი თემურ პატარიძე და მოსკოვში მყოფი მისი ძმა რეზო პატარიძე. აი ეს მკვლელობა განახორციელეს მათ და მათი თანკვეთი გამოდის საქართველოს ხელისუფლებაში.